ბაკურ კვაშილავა უკვე ჩვენთან სტუდიაში იმყოფება. მოგესალმებით, მადლობას გიხდით გადაცემაში სტუმრობისთვის. დიდი მადლობა პირიქით თქვენ მოწვევისთვის. აი პირველ რიგში რომ დავიწყოთ მოლოდინებზე, დასაწყისშიც აღვნიშნეთ, რომ პროგნოზები არაერთგვაროვანი არის ქართულ პოლიტიკურ წრეებში და ზოგადად საზოგადოებაში. რა მოლოდინი გაქვთ? ახლა ყველა ელოდება სენატში დაგეგმილ განხილვას და შემდეგ უკვე სრული შემადგენლობის წინაშე კანონპროექტის კენჭისყრას. როგორი იქნება კენჭისყრის შედეგი თქვენი აზრით? მე ვიტყვი, რომ თუ არაფერი არ შეიცვლება საქართველოს ხელისუფლების მხრიდან, ჩვენ მივიღებთ აბსოლუტურად იგივე სურათს სენატში, რაც მივიღეთ კონგრესში, იმიტომ რომ როგორც ნახეთ, მხარდაჭერა იყო ორპარტიული, როგორც ამერიკელები იტყვიან, ბიპარტიული მხარდაჭერა იყო. აბსოლუტური უმრავლესობით, აი როგორც გამომსვლელებს შორის მხოლოდ აი მეხუთედი, ანუ ხუთიდან ერთი ადამიანი იყო წინააღმდეგი, ასეთივე იყო კენჭისყრის დროს და თუ ხელისუფლება არ მიიღებს რაიმე გადამწყვეტ ზომებს იმ განწყობის შესაცვლელად, რომელიც დღეს ამერიკის კანონმდებლებში არსებობს, ხო? ამერიკის შეერთებული შტატების უმაღლეს პირებს არ ექნებათ არანაირი მოტივაცია შეცვალონ ის სულისკვეთება, რომელიც ამ აქტში არის მოცემული. ამავდროულად ეხლა თქვენც ახსენეთ და მეც მინდა ამას დავუბრუნდე, მხოლოდ ერთმა გამომსვლელმა არ დაუჭირა მხარი ამ აქტს, მის მიღებას. მე მინდა აქ ხაზი გავუსვა იმას, თუ რატომ გააკეთა ეს. მან უბრალოდ თქვა, რომ ამერიკამ საკუთარ თავს უნდა მიხედოს, ამერიკა უპირველეს ყოვლისა და აქედან გამომდინარე ამერიკის უსაფრთხოების ქოლგა არ არის აუცილებელი ფარავდეს ისეთ ქვეყანას, როგორიც საქართველოა. ანუ აქ კი არ იყო იმაზე საუბარი, რომ ან ქართული ოცნება არ იქცევა ისე არადემოკრატიულად და ამიტომ არ ვეთანხმები. არა, იყო საუბარი იმაზე, რომ არ არის ეს საქართველო ეხლა ჩვენთვის ისეთი მნიშვნელოვანი და აქედან გამომდინარე ნუ მივაქცევთ ყურადღებას რა ხდება ამ შორეულ მხარეში, როდესაც ჩვენ გვაქვს გადასაწყვეტი ამერიკის პრობლემები. ამიტომ ვთქვათ, იმაზე საუბარიც კი, რომ თითქოს იქ არსებობს რაღაც ჯგუფი, რომელიც ვთქვათ, იტყოდა, რომ ქართული ოცნება პირიქით ამერიკის მომხრეა და ეს შეცდომაშია შეყვანილი ამერიკის კონგრესმენთა აბსოლუტური უმრავლესობა იქნებოდა ტყუილი. ეს არის ერთ-ერთი, რაც აუცილებლად უნდა გავიაზროთ, როდესაც ვსაუბრობთ იმ 45 რამდენიმე კონგრესმენზე, რომელმაც ხმა არ მისცა ამ აქტს. ეს იყო ის ერთადერთი მოტივაცია და დასაბუთება, რომელიც მათ ჰქონდათ. აქედან გამომდინარე, აი მე ვიტყოდი, რომ დემოკრატიული პროცედურა თან გაძლევს იმის საშუალებას, რომ გაუგზავნო სიგნალი მეგობარ ქვეყანას და აჩვენო, რომ შენ მზად ხარ განახორციელო ესა თუ ის ცვლილებები. ეხლა ამ მეგობარ აქტში დასახელებულია რამდენიმე კონკრეტული მოვლენა, ფაქტი, რომლის მიმართულებითაც მოელიან ქართული მთავრობისგან გადადგმულ ნაბიჯებს. ერთ-ერთი არის პოლიტპატიმრების განთავისუფლება. მე ვიტყოდი, რომ თუ პოლიტპატიმრების უპირობო განთავისუფლება მოხდება, არ არის გამორიცხული, რომ შერბილდეს ეს ან აქტი ან შეიცვალოს და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. განხილვამდე შეიძლება ითქვას, რომ გარკვეულწილად ახლა ოფიციალური ვაშინგტონიც ელოდება, ვთქვათ, საპასუხო ნაბიჯებს და დროს აძლევენ? დროს აძლევენ, აი ნახეთ, თვითონ ამ აქტშიც კი ჩაწერილია კონკრეტული დღეების რაოდენობა, აი 120 დღე ამოქმედებიდან სანამ რაღაცა მოხდება, 90 დღე სანამ კონკრეტული ასპექტები შევა ძალაში. თვითონ ამ აქტშიც კი თავისთავად არის ჩადებული გარკვეული ვადა, რომელშიც იგულისხმება, რომ ქართულ ოცნებას ექნება საშუალება გამოასწოროს მდგომარეობა. მაგრამ ამის გარდა შესაძლებელია საერთოდაც არ იქნას ეს აქტი მიღებული, თუ დრამატული ზომები იქნება მიღებული ქართული ოცნების მხრიდან. იმიტომ რომ დღეს ისეთი სიტუაციაა, ქართული ოცნება აბსოლუტურად ყველა ასპექტს, ყველა შტოს ხელისუფლების აკონტროლებს მედიას და აქედან გამომდინარე მას არ აქვს არანაირი ხელისშემშლელი ფაქტორი, რომ სიტუაციის განმუხტვას შეუწყოს ხელი. ეს მთლიანად ქართულ ოცნებაზეა დამოკიდებული. გაუშვებს თუ არა მაგალითად მზია ამაღლობელს, რომელიც პოლიციელისთვის ხელის აი სახეში დარტყმისთვის არის დღეს დაკავებული და არ არის დაკავებული არც ერთი ადამიანი, რომელიც მაგალითად ასფალტზე გაშოტილ ახალგაზრდას, რომელიც არავისთვის საფრთხეს არ წარმოადგენდა, წიხლით ახტება, ხო? არ არის დაპატიმრებული ადამიანი, რომელიც თქვენს კოლეგას მაკა ჩიხლაძეს თითქმის კისერი მოტეხა და ოპერატორს წიხლებით შეახტა, ხო? და აი ამ ფონზე, როდესაც ვამბობთ, რომ ჩვენ აღვასრულებთ კანონს პირუთვნელად და ეს მხოლოდ იმაში გამოიხატება, რომ მზია ამაღლობელი უნდა დასაჯო, ხო? ამას ხედავს მთელი მსოფლიო და ამას ხედავს ქართველი ხალხი. ამიტომ აი ამაზეა საუბარი, რომ თუ კი არსებობს სამართალი, ის უნდა აღსრულდეს ყველასთვის და იმაზე საუბარი, რომ სასამართლო დამოუკიდებელია, ვთქვათ, და პროკურატურა დამოუკიდებელია, არის მხოლოდ ლიტონის სიტყვები და ამას მით უმეტეს ძალიან კარგად ხედავს ის ხალხი, ვინც პოლიტიკა ძალიან კარგად იცის. თუ ვთქვათ, საპროტესტო აქციების დროს დაკავებულები გათავისუფლდებიან, მიუხედავად რომ ვთქვათ, აი ესეთი პირდაპირი ჩანაწერი არ არის, ვთქვათ, ამ მეგობარ აქტში, ვთქვათ, განსხვავებით ევროპარლამენტის, დიახ, რეზოლუცია, აი მაგალითად შეიძლება რომ საერთოდ უკან გაიწვიონ თუ უბრალოდ ჩერბილდეს, ან საერთოდ ვთქვათ შეჩერდეს განხილვა? პროცედურა ახლა სენატში იქ ითვალისწინებს თუ არა შესწორებას მე ზუსტად არ ვიცი, მე მგონი არ ითვალისწინებს შესწორებას ამ ეტაპზე. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს იქნება გარკვეული საფუძველი იმისთვის, რომ მაგალითად მოხდეს ლობირება იმასთან დაკავშირებით, რომ ვთქვათ, მერე უკვე დონალდ ტრამპმა შესაძლოა შეცვალოს პოზიცია ამ აქტთან დაკავშირებით და უკან დააბრუნოს თავისი შესწორებებით. ამის უფლება პრეზიდენტს აქვს. ხომ? აქედან გამომდინარე, მე ვიტყოდი, რომ აი რაც არ უნდა თქვას დღეს ქართულმა ოცნებამ, ბურთი მთლიანად მის მოედანზეა. მაგრამ ნახეთ, აი ხშირად მოგვისმენია ბოლო დღეებში და არა მხოლოდ ბოლო დღეებში, მეგობარი აქტის შინაარსი მანამდე ცნობილი იყო, ვთქვათ, სანამ ქვედა პალატაში უკვე მხარდაჭერა იქნებოდა ქართული ოცნების წარმომადგენლების მხრიდან, რომ თუ დონალდ ტრამპს ამერიკის შეერთებულ შტატების ახალ ადმინისტრაციას სურს ხელისუფლების დასანქცირება და სანქციების დამოქმედება, მას არაფერი არ უშლის ხელს და შეუძლია რომ ერთპიროვნულად მიიღოს ეს გადაწყვეტილება, მით უმეტეს იმ ხისტი ნაბიჯების თუ გადაწყვეტილებების ფონზე, რაც უკვე მან, ვთქვათ, სხვადასხვა მიმართულებით უკვე განახორციელა ის შესაბამისად, აი ამ ხელისუფლების, აი ამ გზავნილების რას უპასუხებდით? იცი, უპასუხებდი იმას, რომ ეს ნიშნავს, რომ ის ადამიანები, ვინც ეს თქვეს ქართული ოცნებიდან, ხომ, არ არიან მზად წინასწარ წავიდნენ რაიმე კომპრომისზე, იმიტომ რომ ასეთი შეთანხმება თვითონ ქართულ ოცნებაში როგორც ჩანს არ არსებობს. მაგრამ როგორც ჩვენ არაერთხელ გვინახავს, ხომ, ქართული ოცნება ეს არის პარტია, რომელიც რეალურად ერთი ადამიანის მიერ იმართება და შეიძლება ეს განწყობა აი დილიდან საღამომდე დიამეტრალურად შეიცვალოს და ზუსტად იგივე პირებმა თქვან, რომ იცით რა თქმა უნდა ჩვენ გადავდგამთ ამ ნაბიჯებს, იმიტომ რომ ამერიკა არის ჩვენი ძალიან ღირებული პარტნიორი და აქედან გამომდინარე გავათავისუფლებთ ამ პოლიტპატიმრებსაც, გავიწვევთ უკან ამ კანონს და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ქართულ პოლიტიკაში, სადაც რეალურად არ არსებობს ინსტიტუციონალიზებული პოლიტიკური პარტია ქართული ოცნება და რეალურად ის არის მართული ერთი ადამიანის მიერ, ასეთი დრამატული ცვლილებები იგივე ამ პარტიის მხრიდან ჩვენ არაერთხელ გვინახავს. აი მაგალითად მე გავიხსენებდი, რომ მაგალითად შეკრება ქართული ოცნების შესვლის წინ ამ შეკრებაზე ეკითხებიან, რომ გავიგეთ, რომ პრემიერ-მინისტრი უნდა შეიცვალოს. ესენი ამბობენ რა სისულელეა არავითარ შემთხვევაში. მთავრდება ეს ყრილობა, გამოდიან და რა თქმა უნდა შეცვლილიყო, ხო? ამიტომ აი ეს სიტუაცია ისეთი ქვეყნისთვის, როგორიც ჩვენია, სადაც დიალოგი, დებატი, დისკუსია ყოველთვის კარს მიღმა ხდება და არა ღია და ტრანსპარენტულად, როგორც ეს დემოკრატიაშია, ასეთი დრამატული ცვლილებები მოსალოდნელიც არის. ეს არის სწორედ ის ტრაგედია, როდესაც შენ ვერ განსაზღვრავ საით მიდის შენი ქვეყნის პოლიტიკა, იმიტომ რომ რეალურ დებატს, დისკუსიას ვერ ადევნებ თვალს. ეს ხდება კაბინეტებში, ისე როგორც ხდება დახურულ ავტორიტარულ რეჟიმებში და აქედან გამომდინარე ნაკლები საშუალება გაქვს, რომ გავლენა მოახდინო ამ პროცესზე. დემოკრატიული პროცესის მთავარი ამოსავალი სწორედ ის არის, რომ ხელისუფლებისთვის ბრძოლა იმ იდეისთვის, რომ შენ შეგიძლია თუ არა ქვეყნის უკეთესად მართვა, მიმდინარეობს ღიად ყველას თვალწინ. ავტორიტარულ რეჟიმში კი დახურულ კარს მიღმა, ანუ არ იცი ვინ რატო მოხსნეს, ვისი ნათესავი რატოა დღეს ციხეში და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. აი კონკრეტულად აი პუნქტობრივად რომ გავყვეთ თვითონ ამ პუნქტების ჩანაწერს, იქ საუბარი არის ვთქვათ დემოკრატიულ უკუსვლაზე, საუბარი არის ჩინეთის, ირანის, რუსეთის გავლენებზე. ქართული ოცნების წარმომადგენლები მიიჩნევენ, რომ ფაქტობრივ უზუსტობებს ეფუძნება დოკუმენტი. ერთ-ერთ არგუმენტად სახელდება ჩინეთთან დაკავშირებული ნაწილი, როდესაც ისინი აცხადებენ, რომ პირიქით ისინი ღია იყო ვთქვათ სატენდერო პირობები, რომ ყველა ამერიკულ კომპანიას სურვილის შემთხვევაში ჰქონდა სურვილი, რომ ჩართულიყო აი ამ ტენდერში, ანაკლიის პორტთან დაკავშირებით გამოცხადებულ ტენდერში და რომ აქ ჩინეთის ვთქვათ ინტერესების მიზანმიმართულად გატარებაზე ინფორმაცია არის მცდარი. იცით რა, აი ყოველთვის როდესაც ასეთ რამეს ვამბობთ, ტექნიკურად სიმართლე შეიძლება იყოს, მაგრამ აი შინაარსობრივი პრობლემაა. შინაარსობრივი პრობლემა გულისხმობს იმას, რომ როდესაც შენ ამერიკის მიმართ შენი ლიდერები, ხომ ქართული ოცნების, არ იშურებენ კრიტიკით, გესლითა და შხამით ავსებულ კომენტარებს. ამ დროს არაფერი მსგავსი არ ისმის ჩინეთის მიმართულებით, ხომ? ამ დროს აუქმებ ჩინეთთან, ვთქვათ, უვიზო მიმოსვლას აწესებ, ხომ? პარალელურად ხდება ის, რაც თქვენ თქვით, რომ ანაკლიაში იმარჯვებს ჩინური კომპანია. ეს ყველაფერი ქმნის იმ საერთო განწყობას და ტენდენციას ამერიკის შეერთებული შტატების მმართველ წრეებში, რომ. აი მთავრობას არაფრად უღირს მთელი ის ძალისხმევა, რომელიც მაგრამ აი ვთქვათ, რიტორიკას თუ გულისხმობთ ამერიკის ახალი ადმინისტრაციის მიმართ კრიტიკა არ გვესმის ჩვენ ხელისუფლების მხრიდან, ხომ პირიქით? როგორ არა, აი ხა ნახეთ ამ მეგობარ აქტში, ხომ და ამ მეგობარი აქტის განხილვის დროს, აი ერთ-ერთმა კონგრესმენმა, რომელმაც გამოსვლა გააკეთა, ხომ, თქვა რომ ჩვენ გვესმის ხელისუფლებისგან ისეთი მტკიცებები, რომ დონალდ ტრამპი არის deep state-ის გავლენის ქვეშ ჩვენი ამერიკის პრეზიდენტი და ამიტომ ვთქვათ ღებულობს ამა თუ იმ გადაწყვეტილებას და ეს ჩვენთვის არის შეურაცხმყოფელი. ნუ იარაღი ინსტრუმენტად არის აი ასეთი. დიახ, ხო, ანუ ეგ არის ნახსენები. აქედან გამომდინარე, აი ამას ყველაფერს ყურადღება ექცევა. ხო ხვდებით, აი ამ მახვილს აქვს აი ეს ორი მხარე. ერთის მხრივ შენ ამომრჩეველს, ხომ? აი ქართული ოცნების ამომრჩეველს გულს უმაგრებ და ეუბნები, რომ აი ეხლა ვართ ყველაზე მეტად სუვერენულები, ფეხებზე გვკიდია ამერიკის შეერთებული შტატები, რა სიტყვის და აი კიდევ ცოტაც ხალხო და აი მიხვდებით, რომ საქართველო ასეთი დამოუკიდებელი დავით აღმაშენებლის მერე არ ყოფილა, მაგრამ დღევანდელ სამყაროში იმაზე, რომ არა ამერიკის შეერთებული შტატები, არამედ ისინი ეგრეთ წოდებულ deep state-ზე გარკვეულ არაფორმალურ ძალებსა და ჯგუფებზე საუბრობენ და ამბობენ, რომ მეგობარი აქტიც არის ამის შედეგი. რეალურად აი ამ ეგრეთ წოდებულ deep state-ზე განცხადებას აი რა საფუძვლები შეიძლება ჰქონდეს? რა ვიცი არის გარდა იმისა, რომ არ მოგწონს, როდესაც ამერიკის შეერთებული შტატები, რომელიც არის დემოკრატიული მთელი მსოფლიოს ლიდერი ქვეყანა, რეალურად ამბობს, რომ შენი ჩატარებული არჩევნები არალეგიტიმურია, გეუბნება იმას, რომ მნიშვნელოვნად უნდა შეცვალო კურსი, უნდა მისცე საშუალება ქართულ ხალხს და სხვა პოლიტიკურ პარტიებს სრულფასოვანი და თანასწორი მონაწილეობა მიიღონ პოლიტიკურ პროცესში. ეს როდესაც არ მოგწონს და ეს უნდა აუხსნა შენს ამომრჩეველს, ეუბნები, რომ ის არის რაღაც აი კონსპირაციული ძალების გავლენის ქვეშ. პრობლემა ის არის, აი ამ მახვილზე, იმიტომ ვამბობდი, რომ ეს მარტო შენს ამომრჩეველთან არ რჩება. მიუხედავად იმისა, რომ ამას ქართულად ვლაპარაკობ, ხო? ეს იმ კონგრესმენებსაც ესმის. ეს საბოლოო ჯამში ამერიკის პრეზიდენტამდეც მიდის. არ გამოდის ესე სეგმენტირება იმის, რომ შენ ერთი ელაპარაკო შენს ხალხს და უთხრა, რომ ისინი არიან სატანის მოციქულები და მერე მიხვიდე იმ სატანის მოციქულთან და უთხრა, რომ ჩვენ შენი მეგობარი ვართ ყოველთვის და ასე ვიყავით, ხო? თანამედროვე სამყაროში ამის გაკეთება ძალიან ძნელია. ამისთვის ფასი ხდი. ეხლა ის არის, რომ უნდა აირჩიო ეს ფასი რა არის. ფასი შეიძლება იყოს, აი როგორც ვთქვი, ის რომ მზია ამაღლობელი და სხვა პოლიტპატიმრები როგორც მინიმუმ, ეს არის მინიმუმზე მინიმუმი, ხო? უპირობოდ გაათავისუფლო. გაათავისუფლო ის 20-21 წლის ბიჭები, რომლებიც არიან დაჭერილი ისე, რომ რეალურად ცრუმოწმეების მოჩვენების საფუძველზე. უფრო მეტსაც გეტყვით. აი მაგალითად, ჩვენმა მეგობრებმა უამრავმა მიიღეს 5000 ლარიანი ჯარიმა ისეთ დროს გამოწერილი ქუჩის გადაკვეტვის გამო, როდესაც აბსოლუტურად სხვაგან იმყოფებიან. აი ხა ჩვენ შემთხვევაში ეს ნოტარიულად არის დამოწმებული, რომ სხვაგან ვართ და ამ დროს გამოწერილია ჯარიმა ქუჩის გადაკეტვაზე, რომელიც ერთი საათით ადრე გადაიკეტა, ხო? კი, გასაგებია, რომ შეიძლება ჩვენმა სასამართლომაც კი ეს ჯარიმები გააუქმოს, მაგრამ ეს ხო დროს გაკარგვინებს. ეს ხო გაკარგვინებს იმაში, რომ უნდა გაასაჩივრო, მერე უნდა აჩვენო. ფაქტობრივად ახალი მიმართულებით ჩვენი, ასე ვთქვათ, ყოველდღიური ცხოვრების, ჩვენ ვბრუნდებით საბჭოთა კავშირს, როდესაც სხვამ კი არ უნდა დაგიმტკიცოს დანაშაული. შენ უნდა დაამტკიცო შენი უდანაშაულობა. აი როგორც აი ცუდ ზღაპრებშია, ხო, რომ აი გეუბნება, აი კაფკას რომანივით, რომ გეუბნება, რომ შენ დააშავე. შენ ეუბნები საიდან, რა არის საბუთი? არ მაინტერესებს საბუთი. საბუთი თუ გაქვს, შენ მოიტანე და დაამტკიცე, რომ უდანაშაულო ხარ და ეს არ არის ის პრინციპი თანამედროვე სამართლის. მით უმეტეს ახლა ჩვენი პრემიერ-მინისტრი, ხო, დოქტორი არის იურიდიული მეცნიერებების. ესეთი რამე არ უნდა ეშლებოდეს, ესეთ კანონებს და ბრძანებულებებს არ უნდა ღებულობდნენ ქვეყანაში, რომელიც დემოკრატიულია. თუ მეგობარი აქტი დამტკიცდება, გაივლის იმ ორ პროცედურას, რაც არის ვთქვათ, კანონად ქცევამდე დარჩენილი, რა გზავნილი იქნება ეს უკვე საქართველოსთვის? საქართველოსთვის ეს გზავნილი ჩანს აი პირველივე რამდენიმე მუხლში, იმიტომ რომ თავიდან როგორც იწყება ეს მეგობარი აქტი, არის რომ ჩვენ სრულად ვიაზრებთ ქართველი ხალხის მიზანს, სურვილს, რომელიც გამოხატულია ყოველდღიურად იმაში, რომ მათ სურს ევროატლანტიკურ სივრცეში ინტეგრაცია და თავისუფალი სამყაროს წევრობა. მაგრამ სამწუხაროდ ვხედავთ იმას, რომ საქართველოს მთავრობის ქმედებები აისახება უამრავ სხვადასხვა ინდექსში, როგორც დემოკრატიის უკუსვლა და აქედან გამომდინარე იძულებული ვართ მივიღოთ ეს აქტი, რომლის მიღების შემდეგ მთავრობას რჩება კონკრეტული პერიოდი იმისთვის, რომ კრიტიკული ცვლილებები განახორციელოს. რათა შეინარჩუნოს ურთიერთობა თავისუფალი სამყაროს ლიდერთან. ახლა თუ ეს არ სურს, მაშინ არჩევანი არის მართლა მეგობრობა რუსეთთან, ჩინეთთან, ირანთან და ახლა ირანში ვიზიტებიც გვახსოვს ჩვენი პრემიერ-მინისტრის, ხომ, რომელიც ნუ არ იყო ნამდვილად წარმატებული საბოლოო ჯამში. აქედან გამომდინარე ძალიან რთულია, რომ ახლა შეგიძლია შენ მართლა შენს ამომრჩეველს, რომელიც მხოლოდ კონკრეტულ არხებს უყურებს, ვთქვათ, იმედს ან პოზიტივის, ხომ, დაუმტკიცო ის, რომ ეს ჩვენთვის კეთდება, მაგრამ პარალელურად ვერ დაუმტკიცებ ამას ამერიკის კონგრესს, პარალელურად ვერ დაუმტკიცებ ამას სენატს და ვერ დაუმტკიცებ პრეზიდენტ ტრამპს. თვითონ მეგობართა აქტის ერთი ნაწილი ეხება ურთიერთობების გადახედვას, მათ შორის ყველა ფინანსური დახმარების პროგრამის შეჩერებას და სასანქციო პოლიტიკის გაგრძელებას, რაც ვთქვათ არ ახალი არის. და ჩვენ ვნახეთ, რომ ამერიკის შეერთებული შტატებიდან დეკემბრის ბოლოს იყო პირველი სასანქციო პაკეტი და შემდეგ. რა გავლენა ექნება ამ სანქციებს ქვეყანაზე? ქვეყანაზე არ ვიცი, მაგრამ ქართულ ოცნებაზე საკმაოდ დიდი გავლენა ექნება, იმიტომ რომ მართალია ჩვენ ვნახეთ სხვათა შორის აი ჯო ვილსონის ტვიტერიც, ტვიტერი იყო ხო მე მგონი. არა, ხა რაღაც სხვა სახელი ქვია, მაგრამ სადაც აი ჩამოთვლილია იმ ადამიანების სია, რომელიც იქნება პირველი, ვინც მოხვდება ამ სასანქციო სიაში, მაგრამ თუ ჩვენ შევხედავთ თვითონ კანონპროექტს, ვნახავთ, რომ 2014 წლიდან ვინც კი ოდესმე ყოფილა ხელისუფლებაში, შესაძლოა შეეხოს ეს სანქციები. ანუ შესაძლოა ის იყოს უბრალოდ პირველი ტალღა და დანარჩენები ნებისმიერი რანგის, ვთქვათ, პოლიტიკოსი იქნება ეს თუ ვთქვათ, სამოქალაქო სამსახურში მყოფი პირი, რომელიც პარტიის ინტერესებს იცავს და არა სახელმწიფოსი, ხო? მოხვდეს ამ სანქციების ქვეშ. და ვინაიდან ამერიკა არის საფუძველი პრაქტიკულად ყველა ფინანსური ინსტრუმენტის და ინსტიტუციის მთელ მსოფლიოში, ეს ყველა იმ ადამიანს, რომელიც წარმოადგენს, ნუ აქვს ის სარგებელი, რომელიც მიიღო თავის თანამდებობით ან ასე შემდეგ და შექმნა გარკვეული დანაზოგი, ავად თუ კარგად, მოუწევს არჩევანის გაკეთება, და არჩევანი იქნება ესეთი, რომ ხომ არ ჯობია ჩემივე ინტერესებისთვის, რომ ქართული ოცნება გახდეს უფრო დემოკრატიული და მოიქცეს ისე, როგორც ამას ითხოვს თავისუფალი სამყარო. იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ის კეთილდღეობა, რომელიც თუნდაც იმით შევქმენი, რომ მე ქართულ ოცნებასთან თანამშრომლობდი, ხო? ეჭვის ქვეშ დგება. აი ეს ექნება საბოლოო ჯამში ეს შედეგი ამ სანქციებს და ეს სანქციები სხვათა შორის ისევ არის მსგავსი აი იმ ევროპული სანქციების, რომელზედაც მე წინა შეხვედრის დროს ვსაუბრობდი, ხო? სადაც უნიკალურია ის მოვლენა, რომ როგორც ევროკავშირი, ასევე ამერიკის შეერთებული შტატები მაქსიმალურად ცდილობს, რომ სანქციები იყოს მიზნობრივი და ეხებოდეს ზუსტად იმ პირებს, რომლებიც არიან პასუხისმგებლები დემოკრატიის უკუსვლაზე და ადამიანის უფლებების დარღვევაზე და არ მოიცვას მთელი ქვეყანა. მაგალითად, ვიზა ლიბერალიზაციის გაუქმება, ხო, რომელიც აბსოლუტურად ყველას შეეხებოდა. არც არის განხილვის საგანი რეალურად, ხო? თუმცა იყო ასეთი მოწოდება ესტონეთიდან და შემდეგ კი, იყო საუბარი, მაგრამ აი ჩაითვალა, რომ ქართველი ხალხი ამას არ იმსახურებს, იმიტომ რომ ქართველმა ხალხმა არაერთხელ, არა მარტო გამოკითხვებში, არამედ ქუჩაშიც, არამედ აი ნებისმიერი საშუალების დროს, მათ შორის სამოქალაქო სამსახურის და აი ამ საჯარო სამსახურის პირებმაც თავიანთი უამრავი ხელმოწერით, რომელიც გაკეთდა, აჩვენეს, რომ ევროპული ღირებულებები და ევროპული გზა ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ ჩვენ რაც გვაქვს, ეს არის ანომალია, როდესაც ხელისუფლება რეალურად ამ საკითხში დგას რაღაც 15%-ის მხარეზე, იმ 15%-ის, რომლის კულტივირება თვითონ გააკეთა. მაგრამ ნახეთ, აი თქვენ ამბობთ, რომ აი სანქციებს აუცილებლად ექნება გავლენა პირველ რიგში, ვთქვათ, იმ ადამიანებზე, ვისაც შეეხება. თუმცა მეორე მხრივ ჩვენ ვხედავთ ხელისუფლების პოზიციას. დღესაც იყო მკაფიოდ და ცალსახად დაფიქსირებული, რომ არანაირი ვადამდელი არჩევნები არ იქნება და პრემიერმა პირდაპირ თქვა, რომ ეს იქნება უკან დახევა ქვეყნის ეროვნული ინტერესების საზიანოდ და მეგობარ აქტთან დაკავშირებითაც იყო გზავნილები იმის შესახებ, რომ მათ არ ეშინიათ სანქციების, ისევე როგორც არ ეშინიათ, ვთქვათ, სხვა, ვთქვათ, ბრიუსელიდან თუ ევროპის სხვა ქვეყნებიდან დაწესებული სანქციები. შესაბამისად, ერთი მხრივ ხელისუფლების ასეთი პოზიციის და მეორე მხრივ ოპოზიციის იმ სამოქმედო ტაქტიკის გათვალისწინებით, როდესაც ისინი სწორედ სასანქციო პოლიტიკის გაძლიერებას მიიჩნევენ ახალი არჩევნების მიღწევის ერთ-ერთ მთავარ ბერკეტად და ინსტრუმენტად, ანუ რა მიზანი აქვს მაშინ ამ საერთაშორისო ზეწოლის გაძლიერებას, როდესაც ხელისუფლება ამბობს, რომ ქვეყნის სუვერენიტეტი ახლა არის დაცული, ეროვნული ინტერესები არის დაცული და რომ ეს ზეწოლა მათზე გავლენას ვერ მოახდენს. ნუ ხელისუფლებისგან მოსალოდნელია ესეთი განცხადება, იმიტომ რომ ჯერ არ არის ჩამოყალიბებული ხელისუფლება იმაზე, რომ შეუძლია თუ არა უკან დახევა. აქ არის ის პრობლემა, რომ ქართული ოცნება დღეს განსხვავებით წინა წლებისგან, ხო? და მისთვისვე სავალალოდ ისეთ სიტუაციაშია, როდესაც დაკარგული აქვს მოქნილობა. დღეს ქართულ ოცნებას მიაჩნია, რომ ან დარჩება ზუსტად ისე, როგორც არის, ან გადატყდება. ხომ, აი, როგორც გამხმარი მუხა, რომელიც ერთი შეხედვით არის აი ისეთი, რა ვიცი, ხმელი წიფელი, მაგრამ მეორეს მხრივ, აი ეს ქარი ქარს ვერ აყოლებს ტანს რა, ვერ აყოლებს ტანს და ურჩევნია თქვას, რომ იცი რა, მე საერთოდ ჩემზე ეს გავლენას არ ახდენს, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, იმით რომ შეინარჩუნოს ზუსტად ის ხალხი, რომელიც დღეს საშუალებას აძლევს იმ 10% მხარდამჭერით აკონტროლოს 90%, ხო? ანუ ის რასაც შეადგენს ძირითად ბირთვს აი ამ სახელისუფლებო ძალადობრივი ინსტრუმენტების, რაც სახელმწიფოს გააჩნია. ელექტორატის არა. იმ ხელმძღვანელების, როგორიც იქნებიან აი საკრებულოს ხელმძღვანელი, აი ამ დონეზეც რომ ჩავიდეთ, ხო? ანუ ზუსტად იმ ხალხის, რომელიც პირდაპირ არის სარგებლის მიმღები ოცნებისგან. აი როგორც კი ის ხალხი ჩათვლის, რომ იცი რა, მე სარგებელი დღეს უფრო მეტი მექნება, თუ ქართულ ოცნებას აღარ დავუჭერ მხარს, იმიტომ რომ სანქციებში ვხვდები, ხომ? აი ეს იქნება უკვე ჩამოშლა. აი ამის აღმოსაფხვრელად უკვე გამოვდივართ აი ესეთი განცხადებებით, რომ ეს არის სუვერენიტეტი და ასე შემდეგ. ყველაზე სუვერენული ქვეყანა ამ გაგებით ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ არის ჩრდილოეთ კორეა. აბსოლუტურად არავის აზრი არ აინტერესებს, ხო? იქ პარადს ჩაატარებს, მილიონი ხალხი გამოყავს, ხო, ქართულ ოცნებას მთლად ვერ გამოყავს, ხო, მილიონი. იმათ გამოყავთ, იმიტომ რომ დიდი პრაქტიკა აქვთ უკვე აი ამ დიქტატურის და რომ მკითხო, მიუხედავად იმისა, რომ ზაფხულში ბრინჯის მაგივრად ბალახით და ფოთლებით იკვებებიან, ამბობენ რომ სამაგეროდ ჯუჩე აქვთ და თავისუფალი დამოუკიდებელი ქვეყანა არიან. მე არ მგონია, რომელიმე ოცნების აი ესეთი საშუალო რგოლის ლიდერი იყოს მზად, რომ საქართველო გადაიქცეს ისეთივე სუვერენულ ქვეყანად, როგორიც ჩრდილოეთ კორეაა. და რაც შეეხება შეხვედრებს, ჩვენ მეორე მხრივ აი ასეთი მწვავე რიტორიკის თუ მკაცრი ნაბიჯების ფონზე ვხედავთ გარკვეულ შეხვედრებს. და ანუ გარკვეული ნიშნები თითქოს გაჩნდა, ვთქვათ, რაღაც ურთიერთობის აღდგენის. აი მაგალითად ამერიკის ელჩთან იყო ორი შეხვედრა, ერთი საგარეო საქმეთა მინისტრის იყო, შემდეგ ვიცე-პრემიერთან, ეკონომიკის მინისტრთან შეხვედრა. ცოტა ხნის წინ ვიცე-პრემიერი იმყოფებოდა ვიზიტით ვაშინგტონში და ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტში გამართა პირველი შეხვედრები. მაშინ რა გზავნილია ეს შეხვედრები? ანუ ეს არის თუ არა ვთქვათ გარკვეული ნიშანი იმის, რომ სტრატეგიული პარტნიორობის აღდგენის და ურთიერთობის ნორმალიზების გარკვეული იმპულსები და ნიშნები გაჩნდა. იცით რა არის ეს საქართველო და ქართველი ხალხი დღესაც, მაგრამ საქართველო 30 წელიწადია არის ამერიკის სტრატეგიული პარტნიორი. რაც არ უნდა საშინლად ცუდად იქცეოდეს მთავრობა ესეთი ქვეყნის, განსაკუთრებით ბოლო 3 წლის განმავლობაში, ხომ? ძალიან რთულია ესე ხელაღებით შენ აიღო და მოისროლო ეს ქვეყანა და ეს ხალხი. ამიტომ ჩვენ ეს ვიზიტები უნდა აღვიქვათ, როგორც მე ვიტყოდი, ბოლო მცდელობა იმისა, რომ დაარწმუნონ საქართველოს მთავრობა, რომ არსებობს რაღაც უფრო ღირებული ვიდრე საკუთარი სკამი. მართალია ჩვენი ხელისუფლება საკუთარ სკამს სუვერენიტეტს ეძახის, მაგრამ საკუთარი სკამი სუვერენიტეტი არ არის. და ძლიერება არც იმაშია, რომ მე რომ ვიტყვი მაინც და მაინც ის კეთდება. ძლიერება ხანდახან იმაშია, რომ შენ კანონს იცავ. ოღონდ კანონს იმაში კი არ იცავ, რომ შერჩევითად აღასრულო და მხოლოდ ისინი დასაჯო იგივე საქციელისთვის, რომელიც შენს წინააღმდეგ მიდის. არამედ ეს კანონი მაშინ ყველაზე უნდა გაავრცელო, მათ შორის საკუთარ თავზეც. ეს არის ქვეყნის ნამდვილი ძლიერების საფუძველი. ამიტომ გასაგებია ეს რატომაც ხდება. იმიტომ ხდება, რომ ამერიკა რეალურად არის საქართველოს მეგობარი ქვეყანა და სურს, რომ ყველა საშუალება გამოიყენოს იმისთვის, რომ ჩვენი სიტუაცია შეიცვალოს უკეთესისკენ. ხო, მაგრამ პირიქით ჩვენ მოვისმინეთ ამ შეხვედრის შემდეგ განცხადება ლევან დავითაშვილის იმის შესახებ, რომ პოზიციები აბსოლუტურად თანხვედრაშია ხელისუფლების და ახალი ადმინისტრაციის. რას ეყრდნობა მაშინ ეს განცხადება? ეს განცხადება რას კი არ ეყრდნობა, ეს განცხადება რისკენ არის მიმართული, იქნება ალბათ უფრო უკეთესი შეკითხვა, იმიტომ რომ აბსოლუტურად სხვა შეფასებები იყო მეორეს მხრივ, ჩვენ გვახსოვს აი ელჩის მხრიდან მსგავსი შეხვედრის, ხო, რომ ჩვენ გავაცანით მეორე მხარეს, ხო, განუსაზღვრეთ ნაბიჯები, რომელიც შეუძლია გადადგას, ხო, რომელიც უნდა გადადგას, აი რა ნაბიჯებს გულისხმობს? აი ამ ნაბიჯებს, რომელიც ზუსტად მეგობარში არის გამოსახული. ახალი არჩევნები, დაკავებულების ახალი არჩევნები, დაკავებულების განთავისუფლება, იმ კანონების გაწევა, რომელიც პირდაპირ. ეწინააღმდეგება საქართველოში თავისუფალი აზრის გავრცელებასა და თავისუფალ დისკუსიას, ხო? ანუ ძირის გამოცლა იმისკენ, რომ საქართველოში არსებობდეს განსხვავებული აზრის საშუალება, არის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, მთავარი ამოცანა მეგობარი აქტის, რომ აი ეს ყველაფერი უკან იქნას გაწვეული და საქართველოში დაბრუნდეს ის ნახევრად დემოკრატიული მმართველობის ფორმა მაინც, რომელიც ჩვენ პრაქტიკულად სულ გვქონდა. როგორც წინა ხელისუფლების დროს, ასევე შევარდნაძის ხელისუფლების დროს და ასევე ოცნების ხელისუფლების პირველ პერიოდში. დღეს საქართველო როგორც არის უკან წასული დემოკრატიის თვალსაზრისით, ხომ, ალბათ უახლოვდება, არ ვიცი, 90-იანების გარკვეულ პერიოდს, რაც რა თქმა უნდა ტრაგედიაა, უახლოვდება ალბათ 2011-12 წლების პერიოდსაც და აი რაღაც აი იშვიათ ხელისუფლების პირველი პირები ცალსახად უსვამენ ხაზს, რომ ყველა იმ შეხვედრაზე, რომლებიც ვთქვათ მანამდე გაიმართა ბოლო პერიოდში, ახალ არჩევნებზე საერთოდ არ არის საუბარი. ახალი არჩევნები როგორც ესეთი ახლა აი ამ მეგობარ აქტშიც მოხსენიებულია, ნახეთ როგორ. მოხსენიებულია ისე, რომ შეიქმნას კომისია, რომელიც საბოლოოდ გაარკვევს ამ არჩევნების ლეგიტიმურობისა და არალეგიტიმურობის საკითხებს. ის რომ არჩევნები დღის წესრიგში დგას, ამაზე ორი აზრი არ არის, იმიტომ რომ მთელი ეს პროტესტიც, მთელი ეს პოლიტპატიმრებიც ზუსტად ამასთან არის დაკავშირებული, ხო? და ეს მეგობარ აქტშიც არის პირდაპირ ასახული. აქ საუბარია იმაზე, აი თქვენ როგორც ამბობთ, ხო? რომ რას ემსახურება ეს შეხვედრები. ამ შეხვედრების ინტერპრეტაცია ერთის მხრივ ხელისუფლების მხრიდან ის არის, რომ თითქოს არა უშავს, ჩვენ ყველაფერი რიგზე გვაქვს, იყო საუბარი იმაზეც ადრე, რომ არასდროს არ მოხდებოდა მეგობარი აქტის თუნდაც კონგრესის მიერ მიღება, მაგრამ როგორც ხედავთ, ხომ, ერთი არის რიტორიკა, რომელსაც შენ იყენებ საკუთარი ამომრჩევლის დასარწმუნებლად და მეორე არის ის პოლიტიკური რეალობა, რომელთანაც მერე გიწევს პირისპირ დადგომა. და ეს პირისპირ დადგომა მე ვთვლი და მე მგონია, რომ ჯერ კიდევ არის დარჩენილი ქართულ ოცნებაში. მიუხედავად იმისა, რომ ბევრი წავიდა ქართული ოცნებიდან, რაციონალური ადამიანები, რომლებიც ნახავენ, რომ მათთვის და მერე უკვე საქართველოსთვის, ხომ, ჯობია რომ საქართველო გახდეს უფრო დემოკრატიული ქვეყანა და დაუბრუნდეს აი ძველ ნიშნულს მაინც, ვიდრე ის რაც დღეს არის. მეგობარ აქტისთან ერთად აუცილებლად მინდა გკითხოთ ჩვენი საუბრის დასასრულს, ასევე ევროკომისრის, ვთქვათ, ახალ გზავნილზე, მარტა კოსის გზავნილზე მინდა გკითხოთ, იმიტომ რომ ხელისუფლებამ, ვთქვათ, გაიმყარა აი ამ განცხადებით გარკვეულწილად თავისი პოზიციები იმასთან დაკავშირებით, რომ აი შესაძლოა ურთიერთობები განახლდეს ისევ ევროკავშირთან, იმიტომ რომ ვიცით, რომ ინტეგრაციის პროცესი არის შეჩერებული და დიალოგი ყველა დონეზე არის შეჩერებული ამ ეტაპისთვის. როგორ უნდა განვიხილოთ მარტა კოსის გზავნილი იმის შესახებ, რომ შესაძლოა, ვთქვათ, გარკვეულწილად დიალოგის აღდგენა მოხდეს, ვთქვათ, დაიწყოს დიალოგის ქვედა დონიდან აღდგენა. აი, როგორ გავიგოთ ეს გზავნილი? არ ვიცი, მე მაგალითად ამას იმედიანად შევხედავდი და ვიტყოდი, რომ შესაძლოა ეს იყოს იმის მიზეზი, რომ ევროკავშირმა მიიღო გარკვეული სიგნალი ქართული ოცნებისგან, რომ ქართული ოცნება აპირებს სინამდვილეში რაიმე კრიტიკული ცვლილებების გატარებას ამ დემოკრატიის კუთხით. სხვა მხრივ, ასეთი მოსამზადებელი შეხვედრები დაბალ დონეზე, არ ვიცი რა შეიძლება ნიშნავდეს. მე მაინც აი უფრო ოპტიმისტურად ვარ განწყობილი და მგონია, რომ როგორც ადრე შეეძლო ქართულ ოცნებას, როცა უკან დასახევი იყო, ქონდა ამის ძალა, რომ უკან დაეხია, დღესაც იპოვის საკუთარ თავში ამას და არ მოუწევს შუაზე გადატყდეს, როგორც მოզდით ხოლმე მოუქნელ პარტიებს, იმიტომ რომ განსხვავებით იგივე ბელარუსისგან, ხომ, ქართველი ხალხი არ არის ადვილად დასამონებელი ხალხი. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება პროტესტის გამომსვლელის რაოდენობა მიკლო, ხომ? ეს პროტესტი რომ ისევ აქ არის ფაქტია და ჩვენ ვხედავთ იმას, რომ კონკრეტულ სიტუაციებში უკვე ათიათასობით ხალხი გამოდის. ეს არსად არ გამქრალა. საქართველოს ბელარუსიზაცია ფაქტობრივად შესაძლებელი იქნება თუ ჩვენი მოსახლეობის დაახლოებით 15%-ს მაინც ქვეყნიდან გავაძევებთ. იმიტომ რომ ეს ის ხალხია, რომელიც ვერ შეეჩვევა მონობას. მე არ მგონია, რომ ეს საქართველო კარგი საქართველო იქნება ამ ხალხის გარეშე. ეს იქნება ისეთი საქართველო, რომელიც ჩვენ 1937 წლის მერე მივიღეთ და იმედი მაქვს, რომ 21 საუკუნე ამას ხელს შეუშლის. თქვენი დახმარებით მათ შორის თავისუფალი მედიის. და ბოლოს ბატონო ბაკუ, რადგან ამ თემამ ოპოზიციურ ფლანგზე გამოიწვია ძალიან დიდი აზრთა სხვადასხვაობა და ვთქვათ უთანხმოების ერთ-ერთ თემად იქცა მოახლოებულ თვითმმართველობის არჩევნებს ვგულისხმობ, რაზეც დღეს ასევე ბევრი ისაუბრეს ქართული ოცნების ყრილობაზე, თავისუფლების მოედანი, რომელიც ცოტა ხნის წინ უკვე ოფიციალურად პარტიად დაფუძნდა, განიხილავს. თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობას, იმიტომ რომ ლელო, რომლის ვთქვათ პარტნიორიც იყავით თქვენ ცოტა ხნის წინ ამ თემაზე, ცალსახა პოზიციის დაფიქსირებისგან თავს იკავებს ამ დრომდე. ეს გასაგებიც არის, იმიტომ რომ თავისუფლების მოედანი, ისევე როგორც ყველა პარტია, რომელიც წევრობასა და მხარდამჭერებზეა დაფუძნებული, თვალს ადევნებს თავისი მომხრეების განწყობას ამ საკითხთან მიმართებაში. ამ წუთში, როგორიც არის განწყობა, ეს არის, რომ თვითმმართველობის არჩევნებში ამ ფონზე მონაწილეობა არის მიუღებელი ჩვენი ამომრჩევლის დიდი ნაწილისთვის. ამის მიუხედავად, როგორც ყველა პარტია, პოლიტიკური პარტია, რომელსაც დემოკრატიული პროცესების მაინც ჯერა, ჩვენ ვემზადებით ყველანაირი ტიპის არჩევნებისთვის. დიდი განსხვავება პრინციპში ამ მომზადების თვალსაზრისით იქნება ეს საპარლამენტო თუ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები არ არის. ამიტომ ამ გაგებით ჩვენ არაფერს არ ვაგებთ ტემპს. ამიტომ ჩვენმა მომხრეებმა ეს პოზიცია რაც აქვთ უკვე დაფიქსირებული ნაციონალურ მოძრაობას და იგივე ახლევს ცალსახად ამ შემთხვევაში თვითმმართველობის არჩევნებში არ მონაწილეობის შესახებ თქვენ ასეთი ცალსახა პოზიცია არ ასეთი ცალსახა პოზიცია არ შეიძლება გვქონდეს, იმიტომ რომ შეიძლება ეს არჩევნები ერთად გამოცხადდეს, ხომ? არც ეს არის გამორიცხული, ამაზეც არის საუბარი, რომ ერთად ჩაინიშნოს საპარლამენტო თუ არ გამოცხადდება ახალი არჩევნები, თვითმმართველობის არჩევნებში მიიღებთ მონაწილეობას? აი, ამ ეტაპზე მართლა რთულია აი ამის თქმა, ზუსტად იმის გამო, რაც გითხარით, ხო? ანუ იმის გამო, რომ ეს დამოკიდებული იქნება ჩვენი კონკრეტული ამომრჩევლის დაკვეთაზე. როგორც ჩანს, ნაციონალური მოძრაობის ამომრჩევლის დაკვეთა ცალსახაა, ნათელია, ისინი ამბობენ, რომ არასდროს ამ პირობებში. ასე არ არის მთლად ჩამოყალიბებული ჩვენი ამომრჩეველი, რამდენადაც ჩვენ ვიცით. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა ბაკურ კვაშილავა, თავისუფლების მოედნის ერთ-ერთი ლიდერი, იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.